საქართველოს პრემიერმა გაეროს უმაღლესი ტრიბუნიდან მსოფლიო ლიდერებს მიმართა ირაკლი ღარიბაშვილის გამოსვლის მთავარი გზავნილები რუსულ ოკუპაციას, უკრაინისადმი საქართველოს დახმარებას, ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივას და რეგიონის უსაფრთხოების საკითხში ჩვენი ქვეყნის წვლილს ეხებოდა. მთავრობის მეთაურის განცხადებით რუსეთის მიერ საქართველოს კუთვნილი ტერიტორიის ოკუპაციის მიუხედავად ქვეყანა ყველა შესაძლებლობას იყენებს საერთაშორისო თანამშრომლობის გზით მშვიდობის სფეროში წინსვლის მისაღწევად. პრემიერმა გამოიყენა საერთაშორისო ტრიბუნა, რათა საოკუპაციო ხაზს მიღმა მყოფი ხალხისთვის მიემართა, რომ ძალა ერთობაშია და ერთად უნდა აშენდეს საქართველო, როგორც თავისუფალი და ერთიანი ევროპული სახელმწიფო. მითან ასად განმაცხადო, საქართველო იმსახურებს ამ სტატუსს, რომელიც ლიბიყვანს წევრობამდე და გახდეს ჩვენი თაობების ოცნებას რეალობას. ჩვენ შევიმუშავეთ განვითარების ხანგრძლივადიანი გეგმა 2030. ეს არის ეროვნული პოლიტიკის დოკუმენტი, რომელიც ფარავს ჩვენს მთავარ მიზნებს და განვითარების ხაზებს, რომელიც შესაბამისობაში არის მდგრადი განვითარების დღის წესრიგთან, გაეროს განვითარების დღის წესრიგთან. ჩვენ ახლა ვმუშაობთ მსოფლიოს წამყვან ფირმებთან, წამყვან ინტელექტუალებთან, რომ საქართველო გარდაიქმნას მრავალ მხრივ და მრავალ მიმართულებიან რეგიონალურ ცენტრად. ეს ჩვენი ძალისხმევა გლობალურად არის აღიარებული. ვიზიტავთ საერთაშორისო ინვესტორებს, ახორციელებთ ინვესტიციებს ჯანდაცვაში და განათლებაში. ჩვენი ეკოსისტემა ვითარდება, ლოგისტიკა და ენერგო პოტენციალიც ხორციცხავს. ეს თავისთავად ქმნის პროგნოზირებად ეკონომიკას საქართველოს და ქართველი ხალხისთვის. ჩვენ ქმნით შესაძლებლობებს და ქმნით ყველა შესაძლო ინსტრუმენტს ჩვენი მოქალაქეებისთვის, მათთვის, ვინც ცხოვრობს საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ზუსტად ამიტომაც დღეს გაეროს გენერალურ ასამბლეაზე პირდაპირ ვესაუბრო ჩვენს აფხაზ სამხრეთ ოსეთელ და დებსაძმებს. ჩვენი სიძლიერე ერთობაში არის. ჩვენ ერთად ავაშენებ საქართველოს და მშვიდობიანად გარდაქმნით მას ძლიერ და ეკონომიკურად განვითარებულ ქვეყანას. ომი კვლავ მიმდინარეობს არც ისე შორს ჩვენი ქვეყნიდან. რუსეთის სრული აგრესია, რომელიც მიმართული არის უკრაინის სუვერენიტეტის ჩამოსაშლად.